საღამო მშვიდობისა, ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2682 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია, რა თქმა უნდა, თქვენთვის და შეადგენს 229374 ლარს და გარდა ამისა, ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 20000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენ ლოტოტრონი 2682-ად, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას. ვნახოთ რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენ ლოტოტრონი 2682, თუმცა ზუსტად ვიცი რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მივანიჭებთ მოგების სიხარულს და მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და მაშასე პირველი ბურთი გამოჩნდა. მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 31. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს 31 არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანად დაიწყო დღევანდელი ტირაჟი. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. გამოჩნდა მეორე ბურთიც და დღევანდელი გათამაშების მეორე რიცხვი არის 25. 31 და 25, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 16. 31, 25 და 16. ვნახოთ რა იქნება შემდეგი, გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. და მეოთხე ბურთი არის ჩვენი სიმბოლური ციფრი 5. 31, 25, 16, 5, მაშასე ბოლო ბურთიც გზაშია და ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 24. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 31, შემდეგ 25, 16, 5 და 24. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2682 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა ეწვიოთ ჩვენ საიტს loto.g, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და გახდეთ ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 790-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვლოცავ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.